მანქანაიო, მანქანის ფონიო, მანქანის გადასახადიო, ადგილის გადასახადიო და სახში 4 ოპერაცია გაკეთდა, ჩემ სახში წრეულა. რითი კიდე 2 კვირა არის, რა ოპერაცია გაკეთე, არ გამდგება რომ მორი ლარ მიუტანო ჩემ შუშარო ისეთთან წავიდეს. აი რა გავაკეთო მითხარ. 81 წლის კაცი ვარ, სახში არავინ არ ამ მოსავალი მოვიყვანე გაჭირებით, კაცმა მოვიყვანე და ჩაბარებით არ იმარებენ ვერ ჩაბარე. 10 თეთრიო და 8 თეთრი ჩარ გამამიდის კილოი. გამოწადა და ტრანსპორტირო კამბიჯდება ის იმაზე მეტი. წვიმაში და თოვლში და კორიანტეში აგერავ წვალობ თაქარომა. პურის ფული მაინც ავიღოთ. აღარ დევეზებ ის რაც მოსავლის აღებაში დავხარჯე და იმასე. არადეთი, საღოლაშე, წვერი, ბრეთი, ცა, დოღლაური. დოღლაური და მეშტერი ვარ კიდე. კიდე ერთ სოფელი. წვერიოსები. აბა, რო ლუკმაყური ვიშოთ და ვიარსებოთ, ამის გულით ბარდულებს გვიმბავენ, აქ მანქან არ შემოვიდეს. ხალხი ეგენი, თვითონ მილიონებს შეიძლება და ჩვენ არ ვიარსებოთ. რო გაფული, შემოდგომა, ზამთარი. ხან აქეთ ამდგევართ, ხან იქით და მე გამგეობა შეგპირდა რომ ერთ ადგილზე თუ დადგები თუ გამოყო გამგეობა. თუ დადგებით ერთ ადგილზე, მოგიხრესავთო კომფორტულად გაგაკეთოთ, თუ ყველანი უნდა გადმოხვიდეთ ერთ ადგილზე. ჩვენ თქვათ კი ბატონო, გადმოვალთო. გადმოვედით, აგერა ხედავთ რამოდენა ხალხი ვარ გამოსულები. კიდე ბევრი მოვლენ. 100 ადამიანი მაინც იდგება, რომ დაიწყება გაზაფხული, აი მარტყობა და ბლობა რომ დაიწყება და ეს ადგილი საერთოდ არ იყო. ეს პოლი რო არის, იქამდე იყო გასვლილი ხოლმე მთელი ხალხი აქ. ხო და შეგვიდნენ რომ მოხრესავთო და არახრე განახრესავთ მე პირიქით, ეხლა ბარდიურებს აკეთებენ რომ აღარ მივაჭრო და ძალიან თოდოა გლეხობა იმ. რა უნდათ, რა ვიცი, რა უნდათ, შეგვიდა გამგებელი გუში და მოვიდა და ამას მოგიხრესავთო, გავატონებო თუ ყველაფერს დაუ და სულ ყველასო მოგაცავშებთო და იქნებითო კულტურულადაცავ და დღეს მოვიდენ და უნდა ჩავოობოთო, რა ვიცი, მე უნდა ჩავაწყოთო რაღაცა. შეთანხმების ეტაპზეა, რა შეთანხმებია? შეთანხმების მიხედვით რა დავწეროთ? სავარაუდოდ დეპარტამენტთან შეათანხმებია. ნუ, გამგეობა ვინ არის? ხო შევათანხმებ.